მთავრობის გადაწყვეტილები დღეიდან 4 ნოემბრიდან ღია სივრცეში პირბადის დარება სავალდებულო გახდა. კანონდამრღვევი კი 20 ლარით ჯარიმდება. ვინ გააკონტროლებს კახეთში მოსახლეობას და როგორი ეპიდვითარება არის რეგიონში? ამ კითხვებს კახეთის გუბერნატორის მოვალეობის შემსრულებელი ირაკლი შიოშვილი გვიპასუხებს. ბატონო ირაკლი, მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. კახეთის მუნიციპალიტეტებში ვინ გააკონტროლებს, მართლაც იცავენ თუ არა მოქალაქეები პირბადის დარების წესს? პირველ რიგში ეს არის საინტერესო. მოგესალმები, მივესალმები თქვენს მაყურებელს. მადლობა მოწვევისათვის. ესე იგი, ბუშინ იქნა საკოორდინაციო საბჭოზე მიღებული გადაწყვეტილება, რომ გარეთ მოსიარულეებმა უნდა ატარონ გარესივრცეში პირბადე. ეს პრევენციის მიზნით, ვინაიდან ბოლო დღეებში ძალიან მოიმატა ინფიცირებულთა რიცხვმა. ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული და ამას გააკონტროლებს სამართალდამცავი ორგანოები. ბატონო ირაკლი, მარტო პოლიცია შეძლებს ამის გაკონტროლებას? ხომ არ გახდება საჭირო ადგილობრივი მუნიციპალიტეტების ჩართვაც, რადგან ხშირად პირბადეს არათუ ღიაცის ქვეშ დახურულ სივრცეშიც კი არ იყენებენ ხოლმე? ადგილობრივი მუნიციპალიტეტები ჩართულები არიან. უკვე ერთი თვე არა, რაც ადგილობრივ მუნიციპალიტეტებში სამ-სამი ჯგუფი არის გამოყოფილი. სამი კაცისაგან შემდგარი, რომლებიც დადიან და აფილებენ ობიექტებს, რათა დაიცვან ის რეგულაციები, რაც მთავრობამ მიიღო COVID პანდემიასთან დაკავშირებით. და ეს არის მხოლოდ და მხოლოდ გაფრთხილებით შემოიფარგლებიან. იქიდან გამომდინარე, რომ მათ არ აქვს იურიდიული უფლება დაჯარიმების და ასეთი ღონისძიების გატარების, იძულებით ღონისძიების გატარების. ამის უფლებამოსილება გააჩნია მხოლოდ და მხოლოდ სამართალდამცავ ორგანოებს. მათ შეიძლება ინფორმაცია გადასცენ და რა თქმა უნდა, ამ გადასმული ინფორმაციის საშუალებით მოხდება მათი მოხალხის დაჯარიმება, რომლებიც აღმოჩნდებიან ამ წელს. ბატონო ირაკლი, თქვენი ინფორმაციით კახეთში როგორი ეპიდვითარება არის? კორონავირუსის შემთხვევები უფრო მეტად რომელ მუნიციპალიტეტებში გამოვლინდა? რა თქმა უნდა, თელავის მუნიციპალიტეტში არის მომატებული ეს COVID ინფიცირება. საერთოდ კახეთის რეგიონში გეტყვით, რომ არის ეპიდემიური სიტუაცია მართვადი, კონტროლს ექვემდებარება და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმის გამო, რომ მინიმუმამდე იყოს დაყვანილი ეს ინფიცირება. მაგრამ ვისარგებლობ რა თქვენი ეთერით, მოუწოდებ მოსახლეობას, რომ გამოიჩინონ ის თვითშეგნება და დაიმორჩილონ იმ რეგულაციებს, რაც რომ მიიღო ეპიდ სამსახურების რეკომენდაციით საქართველოს მთავრობა. როგორც ვიცი, კახეთში გეგმება COVID კლინიკის გახსნა, სადაც COVID-19-ით ინფიცირებულ მწვავე პაციენტებს უმკურნალებენ. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ამის შესახებ? რა თქმა უნდა, იგეგმება. ამას მიმდინარეობს მუშაობა უკვე ერთი კვირა. დავალება არის ცენტრალური შტაბიდან. COVID სასტუმროები იქნება 3 და 2 COVID კლინიკა. ახლა მიმდინარეობს ორგანიზაციული სამუშაოების გადაწყვეტა, რათა პაციენტებმა მოახერხონ იქ განთავსება და ყველა იმ პირობის მიღება, რაც არის გათვალისწინებული მათთვის ამ პირობებში. ბატონო ირაკლი, კახეთის რამდენიმე მუნიციპალიტეტში დაიკეტა სახელოვნებო წრეები. ხომ არ იგეგმება მსგავსი აკრძალვები კიდევ? ჯერჯერობით არ იგეგმება. ეს არის, ეს შეეხება მხოლოდ და მხოლოდ გუნდურ საძინეობებს, სადაც არის იმ რაოდენობასთან დაკავშირებული შეკრებები, სადაც ხალხმრავალდა შეკრებებს ეხება მხოლოდ. მხოლოდ ინდივიდუალური მეცადინეობები, ეს იგივე სამუსიკოსის სპორტში ეს მიმდინარეობს იმ რეგულაციების დაცვით, რაც არის დადგენილი სპეციალურად ამისთვის. ასევე მინდა კითხოთ რესტორნებსა და კაფეებზე. მთავრობის გადაწყვეტილებით 22 საათზე ყველა ობიექტი უნდა დაიკეტოს. თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ რესტორნები ქორწილის და სადღესასწაულო სუფრების გაშლას არ ევიდებიან. ამ საკითხსაც პოლიცია აკონტროლებს რეგიონში. მოგახსენებთ, რომ კი 22 საათის შემდგომ აკრძალული არის, გუშინდილიდან შევიდა ეგ ძალაში და აკრძალული არის, რომ იმუშაოს კვებითი ორგანოები, კვებითი დაწესებულებებმა, ეს იქნება რესტორნები, კაფეები თუ ასე შემდეგ. და თუ ის
ქალაქი მაგალითად თუ ვინმე დაარღვევს ამას, რა თქმა უნდა, იურიდიული პირისთვის სხვა ჯარიმა არის უფრო მკაცრი და ფიზიკური პირისთვის სხვა, მაგრამ კიდევ გიმეორებთ, ეს არის თვითონ ჩვენს პირად თვითშეგნებაზე და უნდა დაიცვას ეს მკაცრად, ვინაიდან ჩვენ ქონდა შემთხვევები და არ მოვიდიდებით არავის აბსოლუტურად, დაჯარიმებულები იქნენ კერძო პიროვნებები 2000 ლარით. 10 კაცზე მეტი შეკითხვის გულისათვის თვითონ სახლშიც. ცდელობა იყო რაღაც ქორწილების გადახდისა და ჩვენ ამაზე შეურეგულირებები ვიქნებით. დიდი მადლობა, გორთებოდა ირაკლი შიაშვილი, კახეთის გუბერნატორის მოვალეობის შემსრულებელი.